Kaleidoskopi, თბილისში ახალი ფოტოგამოფენა გაიხსნა. Ცხრა ფოტოგრაფმა საკუთარი შემოქმედება ერთი კონცეფციით წარმოადგინა. ისინი აცხადებენ, რომ მათი ნამუშევრები არის სრულიად განსხვავებული და ახალი რაკურსი დამთვალიერებლებისთვის. ნათია ბირძული იმყოფებოდა ექსპოზიციაზე. ყველაზე ლოგიკური სათაური იქნებოდა, რომ დამეწერა დღე, რიცხვი და საათი. Და პატარაზე მიმეწერა, თქვა, დღიური იმ დღის. აი ეს შეკრავდა. მოკლე სათაური ვერ მოერეოდა. ისტორია, რომელიც სათაურში არ ჩაეტია, თათია შავგულიძემ 2013 წლის ზამთარში ლისის ტბაზე გადაიღო. ეს ის იშვიათი შემთხვევა იყო, როცა დასამახსოვრებელი კადრი წინასწარ დაგეგმილი ფოტოსესიის დროს აღმოაჩინა. გაყინულ ტბაზე ველოსიპედებით მოსრიალე ბავშვები და მათი ნაკვალევი მაშინ მის ფოტოობიექტივში მოხვდა. ახლა კი ამ და კიდევ 9 უსათაურო ფოტო ისტორიას დამთვალიერებელი გამოფენაზე ნახავს. კადრებია, რომელიც იმ მომენტში დავინახე, აი ესე ცალცალკე ფოტოებია, ცალცალკე ისტორიებით. უბრალოდ ისტორიებითაც არა, მაგრამ შეიძლება ყველაფრის საკუთარი ინტერპრეტაცია, ყველაფერს მისცა თავისი ინტერპრეტაცია. საკუთარ დანახულს დამთვალიერებელს კიდევ 8 ავტორი გაუზიარებს. ალექსანდრე მაღლაკელიძემ ექსპოზიციისთვის ერთგვარი ფოტოდღიური შეარჩია. ყოფილი გამომცემლობის შენობაში ახალ პროექტზე მუშაობისას ეს სერია თავად 60-იანი წლების შენობამ შთააგონა. საკუთარ თავს ფოტოგრაფს არ უწოდებს. პროფესიით არქიტექტორისთვის ფოტოგრაფია ცხოვრების წესია. ეს არის ჩვეულებრივი ორგანული ნაწილი ჩვენი ცხოვრების, როგორც ვთქვათ, ტექსტებს წერთ Facebook-ზე, ხატავთ ბლოკნოტში, ვაკეთებთ სკეჩებს, კომპიუტერით ვაკეთებთ დიზაინს. ისე ფოტოაპარატი ერთ-ერთი მეთოდია ჩვენი ურთიერთობის გარე სამყაროსთან. გამოფენის კონცეფცია სათაურში ვეჩადეს. კალეიდოსკოპი შეეცდება დამთვალიერებელს მრავალწახნაგოვანი ხედვა შესთავაზოს. სწორედ ამიტომ ნიკამ ჭედლიძემ ბოლო 4 წლის განმავლობაში გადაღებული დოკუმენტური კადრებიდან ერთმანეთისგან განსხვავებული ნამუშევრები შეარჩია. ნა არის ბევრი სხვა ქვეყნებიდან სხვა ქვეყნებში გადაღებული ფოტოები და ასევე საქართველოსში გადაღებული ფოტოები. არის ზოგი ისეთი ფოტოს, რომელიც უკვე აღარ არსებობს, მაგალითად, აი ეს კიბე აღარ არსებობს ფილარმონიასთან და შემოგვჩა როგორც ფოტო. ერთმანეთი 2006 წელს ერთ-ერთი ფოტოკლუბის ვებგვერდზე გაიცნეს. ცოტა ხნის წინ კი გადაწყვიტეს, ფოტოგრაფიით ისევ დაკავშირებოდნენ ერთმანეთს და წლების განმავლობაში დაგროვილი ფოტოები სხვებისთვისაც ეჩვენებინათ. ექსპოზიციისთვის საინტერესო სივრცე ძველი საბაგიროს ქვედა სადგური შეარჩიეს. გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებია გამოფენა, რომ ჩვენი თავი გამოგვეფხიზლები ის ჩვენი პოტენციალი, რომელიც გვაქვს, უბრალოდ ერთი დღე მაინც გამოგვეჩინა. აი ესე ორგანულად გადაება უკვე ამ შენობას ყველაფერი, იმიტომ რომ როგორც ჩვენ გამოფხიზლდებით ერთი დღით და მოვაწყობთ თუ რამდენიმე დღით და მოვაწყობთ ამ ფოტო გამოფენას, ესევე გამოვაფხიზლებთ ამ შენობას. მიუწყებულ ინტერესებს, მისწრაფებებს, ნაცნობ და საყვარელ ადგილებს ამ სივრცეში კალეიდოსკოპიდან ახლებურად კიდევ ერთი დღე დაგანახებენ. გამოფენა რუსთაველის 52-ში საღამოს 9 საათამდე გაგრძელდება.